მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი პრეზენტაცია მე მინდა დავუთმო ჩვენ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ ტექნოლოგიებს, იმიტომ რომ ძირითადად ახლა ფაქტობრივად მთელი ჯგუფი არის გადართული ამ აქციების შეძენაზე და ბოლო ეტაპი გვაქვს, მე-15 ეტაპი და ძალიან მნიშვნელოვანია ესეც. სულ დაგვრჩა ორი ვებინარი მიროპოლისში. ერთს ჩავატარებ ახლა ტექნოლოგიებზე, მეორეს გომუსზე და მე არ ვიცი როგორ იქნება ყოველ შემთხვევაში. მე ზუმში გადავალთ ალბათ უკვე პრეზენტაციების ჩატარებაზე. ყოველ შემთხვევაში მიროპოლისი მაინც მოხერხებული არავისთვის არ იყო ხოლმე, ეთქობა მიხვდნენ ამას და ასე ვთქვათ შეცვალეს ფორმატი. უკვეთ რო ვთქვათ, ხო? კარგით. Ну, მე ვინც არ მიცნობს გამარჯობათ კიდევ ერთხელ ზიატარესელიძე გახლავართ, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი. კვალიფიკაციით ვარ ექსპერტი, თუმცა შეიძლება და ტოპ ექსპერტობაც მალე ყოფილიყო, მაგრამ ნუ რატომღაც ამ ბოლო ხანებში არ გავაკეთეთ ამაზე აქცენტები კვალიფიკაციებზე, ხო? ამავე დროს ვარ ტრენერი და იმყავს ჩემი სისტემა SVC კომპანიაში, Skyward Community-ში, სხვადასხვა ქვეყნებში, სისტემა საკმაოდ დიდი არის და სხვადასხვა ქვეყნებში არიან მოღვაწეობები ჩვენი პარტნიორები, ინვესტორები, ხო? ძალიან ასე ვთქვათ, საქართველოს საკმაოდ სერიოზული ინვესტიციების მოზიდვა ჰქონდა წლების განმავლობაში. მე ვფიქრობ, რომ ეხლაც შეიძლება რომ ეს განხორციელდეს, როგორც ტექნოლოგიებში, ასევე მითუმეტეს გომუსის შემთხვევა არის, ასე ვთქვათ, ძალიან აქტუალური, უფრო სწრაფია სარგებელი აქედან და კარგად რომ შევისწავლეთ ამ თემას, ვფიქრობ, უკვე შეიძლება რომ ამ ინვესტიციებზეც ვიფიქროთ ერთად, ხო? კარგი, ну, უმეტესი ნაწილი აუდიტორიიდან ცნობს, ამიტომ მოდით გავაგრძელოთ ახლა ჩვენ. მეგობრებო, გადავიდეთ აი ჩვენს ტექნოლოგიებზე, რომელსაც 2014 წელიდან ახორციელებს ანატოლი ვინიცკი და დღეს მინდა ეს პრეზენტაცია, ესეთი პატარა პრეზენტაცია კონკრეტულად ამ ტექნოლოგიებზე ვილაპარაკო. ჩვენ დიდი ხანია უკვე ტექნოლოგიურ ნაწილზე აბსაუბრობდით, პრეზენტაციებზე, უფრო ძირითადად სარგებელზე, ბიზნესზე, მარკეტინგზე, შემოსავალზე და პლუს აქციების პაკეტებზე და ასე შემდეგ. ხო? და რომ დაიწყებას არ მეცეს ჩვენი ტექნოლოგიები, მითუმეტეს დღეს უკვე იგი მოთხოვნადია და უკვე ყველა მისის, რომ ანატოლი ვინიცკის მეორე დონის სატრანსპორტო სისტემები არის ძალიან ძლიერი ინფრასტრუქტურული პროექტი და უკვე ფაქტობრივად დაკვეთებიც არის და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც არ არის იმ დონეზე, რომელიც შეიძლება ჩვენ, როგორც აქციონერებს და პარტნიორებს გვაინტერესებდეს, ასე ვთქვათ, იგივე სარგებელის კუთხით, მარკეტინგის კუთხით და ზოგადად ამიტომაც გავაკეთეთ ინვესტიცია და კიდევ ვიმუშავეთ ინვესტიციების მოზიდვაზე, რომ ჩვენი სარგებელი მიგვეღო და რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს თავისი პირადი ინტერესები, პირადი ოცნებები, თავისი გეგმები, მიზნები და დაუკავშირდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ცხოვრების მიზნები ამ პროექტს და აი ამ კომპანიას. ამიტომ რას დაუკავშირდეთ, რატომ გავაკეთეთ ეს, რატო იყო მნიშვნელოვანი ზოგადად საზოგადოებისთვის, რატომ არის მნიშვნელოვანი ეს პროექტი, სწორედ ამაზე არის. როცა ამაზეა საუბარი, როცა ტექნოლოგიებზე ამახვილო ყურადღებას, ხო? ერთი არის, როცა პირადი ინტერესი აქვს ადამიანს სარგებლის და შემოსავლის, მაგრამ მეორე არის, როდესაც ფაქტიურად რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხს მიყავხა რაქამდე, რომ ამ კომპანიის პარტნიორიც გახდე და მხარდამჭერიც და ფინანსურადაც ასე ვთქვათ, გააკეთო მხარდაჭერა ამ კომპანიაში თუ მის დამფუძნებელთან. მოკლედ, იუნიცკი სტრიქტ ტექნოლოჯი, ესე ქვია რებრენდინგის შემდეგ კომპანიას. ჩვენ ვმუშაობთ Skyward Communities პლატფორმაზე და მოდით ვისაუბროთ ფილოსოფიაზე. რა არის იუნიცკი სტრიქტ ტექნოლოჯის ფილოსოფია? ჩემს გარეშეც აქ ძალიან კარგად წერია სლაიდებზე, მაგრამ მოდით ისე ვისაუბრებ, რომ ბევრისთვის უფრო მარტივიანით ვილაპარაკოთ ამ ყველაფერზე, ხო? ტრანსპორტი არის ისეთი სფერო, რომელიც უნდა აგვარებდეს პრობლემების უმრავლესობას. რა თქმა უნდა, დროის პრობლემას აგვარებს, გადაადგილების, ბიზნესის პრობლემას, ზოგადად საერთოდ სატრანსპორტო სისტემების პრობლემასაც აგვარებს და ასე შემდეგ. ამიტომ პრობლემების უმრავლესობას უნდა აგვარებდესო, ამას ამბობს სწორედ ეს ფილოსოფია და უნდა წარმოადგენდეს მათი წარმოქმნის წყაროს. და არ უნდა ბოდიში, არ უნდა წარმოადგენდეს მათი წარმოქმნის წყაროს. ეს იმას ნიშნავს, რომ ტრანსპორტმა კი არ უნდა წარმოქმნას პრობლემები, არამედ უნდა
ეს პრობლემები ჩამოაშორეს საზოგადოებას. დღეს ყველაფერი არის პირიქით, ჩვენ კარგად ხედავთ, რომ ტრანსპორტი უამრავ პრობლემას ქმნის და სწორედ ამ ფილოსოფიას ემსახურება იუნესკოს strict technologies მთელი სისტემა, რომ ტრანსპორტმა უნდა მოხსნას ბევრი პრობლემა ადამიანის ცხოვრებაში. ტრანსპორტი გვთავაზობს ჩვენ რას? დაგიდული სატრანსპორტო ტექნოლოგიას მიწის ზემოთ გზავთა გადაყვანისათვის, ტვირთის გადაზიდვისათვის. მიწის ზემოთ 2-დან 5-დან კიდევ ზემით სიმაღლეზე ფაქტობრივად სატრანსპორტო საშუალებები გადაადგილდება მიწის ზემოთ სპეციალურ რელსურ სიმებიან ესტაკადაზე. ხდება აეროდინამიკის ოპტიმიზირება, იზრდება სიჩქარე, უზრუნველყოფილია უპრეცედენტო უსაფრთხოება და მიწის და რესურსების რაციონალური გამოყენება. რასაც დღეს მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, ამ თემაზე საუბრობს, ეკოლოგიაზე და ასე შემდეგ. მინიმუმამდეა დაყვანილი ტრანსპორტის მიერ გარემოსადმი მიყენებული ზიანი. ამასთან მშენებლობისა და ექსპლუატაციის ღირებულება გაცილებით დაბალია დღეს არსებულ სატრანსპორტო სისტემებზე. გაცილებით დაბალი იქნება. Ну, არის ატყოში წერია, რომ არის, თუმცა უკვე გაშვებული ექსპლუატაციაში ტრანსპორტის შემთხვევაში, უკვე ფასების რო ეცოდინება საზოგადოებას, გასაგები იქნება მისი ღირებულება, ხო? ვინ არის ასეთი უნიკალური პროექტის ავტორი? ტექნოლოგიები ოპტიმალური, ეფექტური და უსაფრთხო. რაც შეიძლება მოკლედ შეიძლება უკვე ისაუბრო ამ თემებზე, თუმცა ამ ოპტიმალურობაზეც, ეფექტურობაზეც, უსაფრთხოებაზეც და ასე შემდეგ ძალიან ბევრ საუბრობთ წლების წინ. ეს არის ადამიანი, რომელიც სახელი და გვარი ანატოლი უნიცკია. ანატოლი უნიცკი მეცნიერი და გამომგონებელი, 200-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის, 20 მონოგრაფიის, 150-ზე მეტი გამოგონების ავტორი, მშენებლობის, ტრანსპორტის, მანქანათმშენებლობის, ელექტრონული და ქიმიური მრეწველობის დარგში. ეს ყველაფერი მეგობრებო ანატოლი უნიცკია. კოსმოსური და გეოკოსმოსური სატრანსპორტო სისტემების ასევე სიმებიანი ტექნოლოგიების საფუძველზე შექმნილი რიგი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტები შექმნელი. გაეროს ორი პროექტის 98-ში და 2002 წელს იყო ეს ხელმძღვანელი საბჭოთა კავშირის პერიოდში კოსმონავტიკის ფედერაციის წევრი. გასაგებია ის იყო საბჭოთა კავშირი, მაგრამ ფაქტია, რომ უძლიერესი იყო ეს კავშირი მაშინ, და კოსმონავტიკის წევრი იყო და უდიდესი წვლილი ჰქონდა შეტანილი და ღვაწლი ამ სფეროში. იუნესკოს strict technologies კომპანიების ჯგუფის დამფუძნებელია. ერთი კომპანია არ არის, რამდენიმეა, ხო? და გენერალური კონსტრუქტორი ქვია მას. აი ესეთი არის მისი სტატუსი დღეს. და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ანატოლი უნიცკის აი ამ უნიკალური პიროვნების თელ შედევრს, რომელიც ერთ-ერთი პირველი პროექტი არის, რომელიც უკვე განხორციელების პროცესშია, მეგობრებო, ხო? რა არის ამ იუნესკოს strict technologies შესაძლებლობები? რა შესაძლებლობებია აი ამ თელ გაერთიანებას, ხო? ეს არის საკუთარი ფირმების მფლობელი. აი ეს იუნესკოს strict technologies გაერთიანება არის საკუთარი ფირმების მფლობელი, კომპანიების ჯგუფის წევრი, რომელიც ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვაში მოიცავს საქმიანობის სრულ სპექტს. სადაც შედის სრულად მოწინავე ინჟინერული კომპანია, საკუთარი საწარმო სატრანსპორტო საშუალებების წარმოების დიდი გამოცდილებით, ტესტირებისა და სერტიფიცირების ორი ცენტრით, რომლებიც მდებარეობს სხვადასხვა კლიმატურ პირობებში, ნუ ერთი ბელორუსიაში და ერთი დუბაიში, ხო? ცალკე არსებული ქვედანაყოფებით, პასუხისმგებელი სერტიფიცირებისა და ტესტირების პროცესებზე. იუნესკოს strict technologies შეუძლია ნებისმიერი სირთულის პროექტის რეალიზება კლიენტის სურვილისა და ადგილობრივი პირობების მოთხოვნილებების გათვალისწინებით. ეს არის ინჟინერული კომპანია. დღეისთვის ინჟინერისა და გამომგონებლის ანატოლი უნიცკის მრავალწლიანი პროექტები წარმოადგენს სრულად მაღალტექნოლოგიურ სატრანსპორტო სისტემებს, რომელიც შედგება ავტომატიზირებული მოძრავი შემადგენლობისა და უნიკალური სიმებიანი ტრასისაგან, ასევე ინფრასტრუქტურული ობიექტებისა და ელექტროუზრუნველყოფის მწვანე სისტემებისგან.
თქვენ ხედავთ სურათზე წარმოების პროცესს, თქვენ ხედავთ მუშაობის პროცესს, საწარმოო კომპლექსი. საწარმოო კომპლექსი სპეციალური საკონსტრუქტორო ტექნოლოგიური ბიუროა, გამოცდილი საწარმოთი, რომელიც ახორციელებს სამუშაოებს სრულ ციკლს იუნიცკი სტრიქ ტექნოლოჯის მოძრავი შემადგენლობის დასამზადებლად. ესე იგი, ასევე ეს გაერთიანება ახორციელებს უწყვეტ და კომპლექსურ სამუშაო ნაკადს, რომელიც მოიცავს ღირებულების გამოანგარიშებას და ტარიფებს, პროექტირებას, ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურული ტექნოლოგიების მშენებლობას და ექსპლუატაციას, სადაც ასევე შედის სპეციალისტების სწავლება, მომსახურება გაყიდვის შემდეგ. ტესტირება და სერტიფიცირება როგორი მექანიზმით მიდის? თქვენ კარგად იცით, რომ წლების განმავლობაში ანატოლი იუნიცკი ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე მარინა გორკაში აკეთებდა ყველა სისტემის ტესტირებას და სერტიფიცირებას. ეს იყო აუცილებელი, იმიტომ რომ ეს არის საგზაო ტრანსპორტი, იმიტომ რომ მსოფლიოში ერთადერთია, მეორე ასეთი არ არსებობს, და როგორც ახალ სფეროში, სატრანსპორტო ინდუსტრიაში შექმნილი ახალი სფერო, მოითხოვს აბსოლუტურად ყველაფრის ტესტირებას, სერტიფიცირებას. იგი ტრანსპორტს აქვს ტესტირების და სერტიფიცირების ორი ცენტრი. ეს არის არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში და ევროპაში, სადაც შესაძლებელია მრავალრიცხოვანი შემოწმებების, ინსპექციებისა და იუნესკოს სტრიქ ტექნოლოჯის ტექნოლოგიური ტესტირების ჩატარება. შესაბამისობის სერტიფიკატის აღება, რომელიც გაცემულია დიდი კომპანიის ტუვ, ამას ქვია ტუვ SV სტანდარტიზაციის სერტიფიცირების მიერ, ადასტურებს იუნესკოს სტრიქ ტექნოლოჯის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ ინოვაციურ გადაწყვეტილებებს, მის უსაფრთხოებას, სადაც შედის რელსური საგზაო სტრუქტურა, ამკერული საყრდენები, შუალედური საყრდენები, მომსახურების სადგური მგზავრებისათვის და ასე შემდეგ. ეს არის ჩამონათვალი, რომელსაც ყველაფერს ტესტირება და სერტიფიცირება ჭირდება. არ არის მხოლოდ ის სატრანსპორტო სისტემა, რომელიც რელსია დაკიდებული და მოძრაობს. კომერციული პროექტების მშენებლობა. რას ნიშნავს კომერციული პროექტების მშენებლობა? იუნესკოს სტრიქ ტექნოლოჯის ტრანსპორტს ფლობს ყველა რესურსს, სატრანსპორტო სისტემა ფლობს ყველა რესურსს, რომელიც აუცილებელია კომერციული პროექტების რეალიზაციისათვის მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ეს იძლევა პროექტების განხორციელების საშუალებას და პროექტების სტადიიდან მშენებლობის სტადიამდე. კი ბატონო, დიახ, ასე არის. შემდეგ მოდით ვისაუბროთ ახლა რა სისტემებზე არის ლაპარაკი. ეს გამოგონება, რომელიც ანატოლი იუნიცკიმ წლების განმავლობაში დააგროვა, გამოცდილება და შექმნა ისეთი ტრანსპორტი, რომელიც სოფლიოში არავის ექნებოდა, ყველაზე ოპტიმალური იყო, პრაქტიკული, სწრაფი და სწორედ მორგებულია იმ საუკუნეს, რა საუკუნეშიც დღესშიუ მიწევს ცხოვრება, ხო? იუნიცკის სტრიქ ტექნოლოჯის ტრანსპორტი უნიკალური ინფრასტრუქტურული გადაწყვეტილებაა ქალაქისა თუ მისი გარეუბნებისათვის. ამ ტექნოლოგიების საფუძველზე შემუშავებული სატრანსპორტო საშუალებები აგებულია მოდულური კონსტრუქციის პრინციპით, რაც ოპტიმალური მოძრავი შემადგენლობის მინიმალური ხარჯების ჩარჩევის საშუალებას იძლევა. რა არის შემუშავებული? შემუშავებულია საქალაქო და საერთაშორისო სამგზავრო გადაყვანისთვის, ჰარმონიულად არის ინტეგრირებული ნებისმიერი მეგაპოლისის არსებული ინფრასტრუქტურაში და განსაკუთრებულია სატრანსპორტო პრობლემების მოგვარებაში ინოვაციურ მიწისზე და სატრანსპორტო სისტემების შექმნის გზით, რასაც ავსებს მაღლივი შენობების ქსელი. ხო, კი ბატონო. ეხლა გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. რა გვაქვს? აი, აქ არის წარმოდგენილი, მეგობრებო, ყველა ის სატრანსპორტო სისტემა, რომელიც დღეს არსებობს უკვე მოქმედებაში. ეს არის ბელორუსიაში, მარინა გორკაში, ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე და უკვე არაბეთის საიმეროებში, კერძოდ სარჟას ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე. ესე იგი, პირველი უნივინდი,
პატარა იუნივინდი, ეს არის ესეთი სპორტული, ტურისტული, ორკაციანი სამგზავრო ტრანსპორტი. იუნიბაიკი არის 4 ადამიანისთვის გათვლილი, ესეთი ფაქტობრივად ტურისტული ვერსია. იუნიკარი არის უკვე 14 ადამიანისთვის მოსარგები და იუნიკარი მეორე არის 3 ვაგონად, ასე ვთქვათ, გადაგვული ერთმანეთზე და ეს არის უკვე სადღაც 50 ადამიანი, 58 ადამიანი ჩდება აი ამ სამგზავრო სისტემაში. შემდეგ ამას დელფინის ტიპის ტრანსპორტს VIP მომსახურებისთვის არის განსაკუთრებით კერძო პირებისათვის, თუმცა ისეც არსებობს. შემდეგ იუნიბუსიც არის უკვე მოზრდილი 14 ადამიანი, 17, 18 ადამიანისათვის. შემდეგ იუნიბუსი არის ორმაგი, აი ამ U4-ის 200-ის, ეს არის ორმაგი იუნიბუსია. შემდეგ არის სამმაგი იუნიბუსი, ჩვეულებრივი სატრანსპორტო სისტემები, როგორც ჩვენთან ახლა ავტობუსები მოძრაობენ, ხო? ასეთი. და სხვადასხვა ფორმის არის მოკლედ ეს იუნიბუსები. ყველას ჰქვია იუნიბუსი. თქვენ ხვდებით, რომ ეს სახელწოდებაც არის ანატოლი ნუსკის გვარიდან გამომდინარე. და ახლა თვითონ მათგანზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ. რატომ? იმიტომ, რომ წარმოდგენა გქონდეს და არ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი ინვესტიციები, რომელიც ამ წლების განმავლობაში, კონკრეტულად 2014 წლიდან 23 წლის ჩათვლით, ფაქტობრივად მთელი 12 და 14 და 15 ეტაპიც ფაქტობრივად ინვესტიციები კეთებოდა, რაში და რისთვის კეთებოდა ეს ინვესტიციები. ეს არის ისეთი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომლის მნიშვნელობა, საჭიროება მთელს მსოფლიოში დადგა დღეს და თვითონმა ინვესტორმა კარგად უნდა იცოდეს და ახსოვდეს, არ უნდა დაგავიწყდეთ, თუ რაში გაქვთ ინვესტიციები გაკეთებული, ხო? ამიტომაც მინდოდა, რომ ამ ტექნოლოგიებზე კიდევ ერთხელ გვესაუბრა, გაგვეხსენებინა ჩვენ თავიდან რა მოგყვება და რატომ დავიწყეთ აი ამ თემებზე მუშაობა, ზოგადად საქართველოში, ხო? ვინც ძირითადად აქტიურად მუშაობდით ლიდერთა საბჭოს წევრები. იუნივინდი, ასეთი სახელწოდება, აი ამ პატარა ტურისტულს, მცირე მოცულობის მონორელსური დაკიდული მსუბუქი ელექტრომობილი ქვია მას. თავისი დიზაინის წყალობით, რომელიც უზრუნველყოფს მაქსიმალურ ფუნქციონალურობას, გამოყენების სიმარტივეს, წარმოების დაბალ ღირებულებას და მოხმარების მინიმალურ სიმძლავრეს. იუნივინდი ერთ-ერთი ყველაზე ხელმისაწვდომი გადაწყვეტილებაა სატრანსპორტო კავშირგემრულობისათვის ნაკლებად დასახლებულ და მოშორებულ რაიონებში, ასევე რთული რელიეფის მქონე რეგიონებში, კვანძებისა და კომპონენტების ოპტიმალური კონსტრუქცია ამ ელექტრომობილის გამოყენების საშუალებას იძლევა მგზავრთა გადაყვანისა და ტვირთის გადაზიდვისათვის. აი ნახეთ, აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ არის ძალიან ეკონომიურად გაკეთებული, არის ძალიან ეკონომიურად ყველაფერ დანარჩენთან შედარებით, რა სატრანსპორტო სისტემებიც არსებობს და თუნდაც აი ეს ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი, რაც არის სისტემები, ყველაზე იაფფლად აღიარებულია, მსუბუქია, ასე ვთქვათ, მისი გაკეთება შეიძლება ასეთ მცირე დასახლებულ პუნქტებში და ასე შემდეგ, ხო? უბრალოდ რომ ერთი წუთით წარმოიდგინოთ, რომ აი ეს ტრანსპორტი ყველგან, ყველა სოფელში, ყველა დასახლებულ პუნქტში რო შევა, ესეთი პატარები თუნდაც, ხო? და რამხელა სიხარული და რამხელა ბედნიერება, როდესაც აი ამას ყველაფერს ეხება ადამიანი, ხო? Ну, факти არის, რომ ეს იქნება უახლოეს პერიოდში, ხო? კი ბატონო, ახ არის მისი ტექნიკური მონაცემები, ტრასის მაქსიმალური ორმაგი დახრა და ასე შემდეგ. Ну, ეს დახრაც მთაგორიან რაიონებში შეიძლება მისი გაკეთება, დახრილობაც შესაძლებელია. Ну, აქ რაც არის ცხრილებში მოცემული, ეს არის სუფთა ტექნიკური ნაწილი და ვისაც აინტერესებს, შეუძლია დაწვრილებით გაეცნოს მეგობრებო. ინტერვალი გადაბმის შორისოს 30 წამიაო. ესე იგი, თითოეული ეფექტურობა რა არის, როგორი არის გადაბმული უნივინდების მაქსიმალური რაოდენობა, რამდენი შეიძლება იყოს 7 ცალი, წარმოგიდგენიათ? მოგეთ, აქ ისეთი დაწვრილებით ინფორმაცია მეგობრებო, რომელიც შეიძლება არც და გაინტერესდათ აქამდე, არც ვიცოდით ასე დაწვრილებით, ხო? თუმცა ეს ყველა მონაცემები ჩვენ უკვე გვაქვს და თანაც პრეზენტაციაში უკვე, ხო? შემდეგი არის იუნიბაიკი.
მონორელში დაკიდული მსუბუქი სამგზავრო ელექტრომობილია. მასში შერწყმულია მაღალეფექტური ელექტრომობილის ნიშანთვისებები და სპორტულ გასართობი ბლოკი. გადამოდგინეთ რა საინტერესოა. ენერგიის საბორტო გარეგანი წყაროების გარდა ის აღჭურულია ველოსიპედის გენერატორით, რომელიც Unibike საშუალებას აძლევს იყოს მართვადი მგზავრების კუნთოვანი ძალის მიერ. ხო წარმოგიდგენთ, ეს იგი შეგიძლიათ როგორც ველოსიპედი ეს დაატრიალოთ და ის გახდეს მართვადი, შენ თვითონ ატარო. ეს აუცილებლად, მე მაგალითად გამოგიტყდებით და ესეთ დაწვრილებით ნამდვილად არ უწოდი. შესაძლოა მომავალში ეს გახდება ავტომობილის, ველოსიპედის და მოტოციკლის ალტერნატივა. ნახეთ, აი ეს იქნება ზუსტად ასე. და რა საინტერესო არის, რომ ველოსიპედის პედლები აქ ეტყობა და თუ კი ეს შეიძლება გახდეს მართვადი, იმდენად ეს რელსი, რომელზედაც Unibike მოძრაობს, ისეთი სიმარტივე არის, რომ ესე იგი ფეხის მოძრაობის შემთხვევაშიც კი მისი გადაადგილება შეიძლება, მეგობრებო, ხო? აქ წერია, რომ ტრასის მაქსიმალური გრძივი დახრა რა არის, რამდენ კილომეტრ სიჩქარეს ამვითარებს, სიჩქარე 150 კმ/სთ-ამდე ამვითარებს, ხო? აქვს ინდივიდუალური გადაბმის საშუალებაც. 7 წალი შეიძლება რომ გადაებას, ეფექტურობა წერია. როგორი ეფექტურობა აქვს და ასე შემდეგ. აი, რამდენად საინტერესო ინფორმაცია ყოფილა იმ Unibike-ზე აქ მეგობრებო. ეხლა Unibus-ი. ეს Unibus-ი უკვე როგორც ავტობუსი. ისინი ინდივიდუალური ვერსიები იყო ესენი. პატარებია და ინდივიდუალური და ესენი უკვე არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. რას ნიშნავს? სამგზავრო ელექტრომობილი. ის განკუთვნილია საქალაქო და საერთაშორისო გადაზიდვებისათვის და გააჩნია სხვადასხვა ვერსია. რელსზე მოძრავი და დაკიდული ორრელსიანი ან ოთხრელსიანი. მისი დიზაინი და განლაგება განსაზღვრება დამკვეთის სპეციფიკის და მოთხოვნის და მიხედვით. ის იგი არსებობს ერთრელსიანიც, არსებობს ორრელსიანიც. Unibus-ი წარმოგვიდგება როგორც ინდივიდუალური სატრანსპორტო საშუალება, ისიც ინდივიდუალურად ითვლება. მაგალითად ავტომობილი ან ავტობუსი, ნუ პატარა ავტობუსები თუ არის მინივენები მაგალითად, ხო? და როგორც მატარებელი, შემდგარი სხვადასხვა რაოდენობის და ტიპის ინდივიდუალური სატრანსპორტო საშუალებებისგან. მეტად რომ მისი გადაბმა თავისუფლად შეიძლება, ხო? ის აღჭურულია კლიმატ კონტროლის სისტემით, აუდიო სისტემებით, ვიდეო საინფორმაციო სისტემით. მგზავრებისათვის სალონში არის სპეციალური სავარძლები შეშფოსო პირებისათვის, ინვალიდებისათვის, ხო? შეზღუდული პირებისათვის. დიახ, ძალიან საინტერესოა, ხო? შემდეგი არის Unicar-ი. სამგზავრო ელექტრომობილი ორმაგი რესურსის საკიდარით. ამას უკვე ორმაგი რელსი აქვს. ეს დახვეწილი და კომფორტულია ელექტრომობილი განსაკუთრებით ქალაქის ქუჩების საცობებისგან განთავისუფლებლად. იგი უზრუნველყოფს მოძრაობის დიდ ნაკადს, ჩვეულებრივ მასიურ და ძვირადღირებულ მატარებლებთან და თვითმფრინავებთან შედარებით. აი, დიდი რაოდენობის ხალხის გადაყვანის საშუალება აქვს, მეგობრებო. მთავარია ეს ყველაფერი დაიწყოს მშენებლობა და ნელ-ნელა ყველგან და ყველა ქვეყანაში აშენდება. შემდეგი Unicar-ი არის ტროპიკული ვერსია. რას ნიშნავს? Unicar-ი ტროპიკული ვერსია, Unicar-ი შედარებით ადრეული კონსტრუქციის მოდიფიკაცია, გაუმჯობესდა ცხელი კლიმატისა და მომატებული ტენიანობის პირობებში სამუშაოდ. გზავთა კომფორტული გადაადგილების უზრუნველ საყოფად. ესე იგი, იყო შემუშავებული, მაგრამ კიდე თავიდან შემუშავდა იგი უკვე ახლებურად, ხო, ტროპიკული პირობებისათვის. მაქსიმალური სამუშაო ტემპერატურა არის 50-60 გრადუსი. ტემპერატურა სალონში არის 20-23 გრადუსი. ყველა სისტემის დუბლირება, სატრანსპორტო საშუალების ღერძების დამოკიდებული ამ აღმძრავი იგი გამაგრილებელი აგრეგატით გამოირჩევა. კლიმატ კონტროლი ორი ბლოკი აქვს, ორი ენერგო აკუმულატორი აქვს, ორი ტიპის დამტენი აქვს, ხელის ცალკე და ავტომატური ცალკე. ხო, განახლებული სამუხრუჭე სისტემა აქვს, ჰიდრავლიკური საკიდარი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მე ხალხს ყველაფერს არ წავიკითხავ, მაგრამ
ძალიან საინტერესო და თქვენ აუცილებლად გადახედეთ ამ პრეზენტაციას, მეგობრებო, ხომ? კი ბატონო. შემდეგ UniFlash-ი, UniFlash-ი არის ლამაზი დელფინივით. ეს არის რაღაცა უნიკალური საშუალება, მეგობრებო, გადაადგილების დაკიდული სამგზავრო ელექტრომობილი ფოლადის რელსებზე. განსაკუთრებით საერთაშორისო სამგზავრო გადაყვანებისა და სატვირთო გადაზიდვებისათვის 10,000 კილომეტრ მანძილზე. შეიძლება მისი გამოყენება, ხო? მაღალჩხაროსნური მოძრაობის უზრუნველყოფს სპეციალურად შემუშავებული სიმებიანი რელსური ესტაკადა. სატრანსპორტო საშუალების გარშემოდგენილი ფორმა საუკეთესო აეროდინამიკული მახასიათებლებით გამოირჩევა. UniFlash-ის აეროდინამიკული მახასიათებლები უახლოვდება თეორიულ ზღვარს. წინაღობის კოეფიციენტ C უდრის 0.06. სატრანსპორტო საშუალებების ძარა აღჭურულია ცალკე ნაკვეთურის მარგისთვის. ნაკვეთურით ბარგისთვის ბოდიში. კი ბატონო. შემდეგი. სატვირთო ტრანსპორტი. ნახეთ, სატვირთო ტრანსპორტი უკვე სისტემა არის განკუთვნილი ტვირთების გადაზიდვებისათვის 5000 კილომეტრის მანძილზე. სატვირთო ტრანსპორტის კომპლექსები კლიენტებს ფართო შესაძლებლობას აძლევს. კომპლექსებს შეუძლიათ მუშაობა მთელი წლის განმავლობაში სხვადასხვა კლიმატური პირობების მქონე ძნელად მისასვლელ და მოშორებულ რეგიონებში, მაღლივ ადგილებში და უდაბურ ტერიტორიებზე, ჯუნგლებსა და ზღვის შელფზე. UniSky Strict Technologies სატვირთო სისტემების გამოყენება შეიძლება მშრალი ტვირთის გადაზიდვა, ადამი, ნახშირი, სამშენებლო მასალები, გადასახსნელი ქანები და ასე შემდეგ. სხვილ გაბარიტიანი ტვირთის გადაზიდვა შეუძლია კონტეინერების, სატყეო მასალის, ლითონების და ასე შემდეგ. ასევე თხევადი ტვირთის გადაზიდვა შეუძლია ნედლი, ნავთობი, ნავთობპროდუქტები, გათხევადებული ბუნებრივი აირი, ბუნებრივი სასმელი წყალი, არსებობს რამე, რაც ამ ტრანსპორტს არ შეუძლია. აბსოლუტურად ყველაფერია ჩამონათვალში, ხო? სპეცტვირთების გადაზიდვა, კრიოგენული სითხე, რადიოაქტიული მასალები, ასაფეთქებელი ნივთიერებები, იარაღი და ასე შემდეგ. მოკლედ, მეგობრებო, ეს გადაზიდვების სისტემა არის ყველანაირად, ყველანაირ პირობებით და ყველა კრიტერიუმებით დაცული. იმდენად ძლიერია ეს სისტემა. UniTrack-ი. UniTrack-ი არის უკვე დაკიდული, ნახეთ, როგორია, დიდ იმასე რა ქვია. სატვირთო სატრანსპორტო საშუალება 2 რელსიან 4 რელსიან საგიდარით. 2 რელსიან და 4, ესეც არის გადაზიდვები. მოდელი გამოირჩევა თამამი დიზაინური გადაწყვეტილებებით, უნიკალური ვიზუალურობით, მაღალი ფუნქციონალურობით. შემუშავებულია დაკიდული საქალაქო სამგზავრო UniBus-ის ბაზაზე და მოიცავს საწელ სატვირთო მოდულებს. UniTrack-ის ასეთი მოდულური კონსტრუქცია გამოყენების საშუალებას იძლევა ტვირთის გადაზიდვისათვის პრაქტიკული ვლად ყველა სფეროში. ამიტომ იყო იქ იმხელა ჩამონათვალი, რომ ამასაც აქვს განსაკუთრებული ფუნქციები. განსაკუთრებულია დიდი მოცულობის თხევადი საშიში მალფუჭებადი თუ მსხვილ გაბარიტიანი ტვირთებისათვის. UniTrack-ის დატვირთვა, გადმოტვირთვა ხორციელდება ავტომატურ რეჟიმში. მართვის ინტელექტუალური სისტემის მეშვეობით რელსებზე მოძრაობა ხორციელდება დაშვებული უსაფრთხო მინიმალური დროის ინტერვალით, კომპლექსის მაღალი ეფექტურობის უზრუნველყოფასთან ერთად. აუცილებლობის შემთხვევაში შესაძლებელია UniTrack-ის კომბინირება UniTrans-თან მისი ფართო გამოყენებისათვის. მოკლედ, ესე იგი, ამ ტრანსპორტის უნიკალურობაში უფრო და უფრო წმუნდები, როდესაც ჩვენ დეტალურად შედიხარ და სწავლობ თითოეული მათგანის შესაძლებლობებს. UniConti, ეს როგორც კონტეინერი, ნახეთ რა მხოლოდ კონტეინერი, აი ამ რელსებზე მოძრაობს. 2 რელსიანი და 4 რელსიანი. აი ეს ტრასა. რელსზე მოძრავი დაკიდული ავტომატური თვითმავალი სატვირთო სატრანსპორტო საშუალებაა. ეს ახლა აქ ზემოდან არის, მაგრამ დაკიდულიც არსებობს ესეთი. განკუთვნილია საზღვაო 20 ფუტიანი და 40 ფუტიანი სატვირთო კონტეინერების გადასაზიდად.
სიმებია ფერმენული კონსტრუქციის თავზე. გამოყენება შესაძლებელია ლოჯისტიკურ, ლოგისტიკურ ცენტრებში და საპორტო ინფრასტრუქტურების ობიექტებზე. თქვენ კარგად ხედავთ პორტებში როგორი მდგომარეობაა და ამის დანერგვა და გამოყენება იქნება იდეალური, ხო? დავეთანხმებით. კონტეინერების დატვირთვა და გადმოტვირთვა ინუკოში შეიძლება განხორციელდეს სპეციალური ტერმინალების მეშვეობით. პორტალური ხიდური ამწის ან რიჩსტაგერის დახმარებით. იუნიკორტის კონსტრუქცია სხვადასხვა ტიპის არაგაბარიტული კონტეინერების გადაზიდვის საშუალებას იძლევა და დამატებითი გადატვირთვის გარეშეა. ხო, შესაძლებლობები აქვს უნიკალური. მინდა გითხრათ, მეგობრებო, იუნიტანსი ეხლა არის ლაპარაკი. ბატონო. არა, შენ გაგეთიშა. ესე იგი, იუნიტრანსი უწყვეტი სატვირთო კონვერსიების სისტემა არის. იუნიტრანსი, ეს არის ოპტიმალური გადაწყვეტილება სამთო სამუშაოებისათვის. ნახეთ, იუნიტრანსი არის თვითონ ტრასა. ამაზე ახლა ლაპარაკი. მადანის მოპოვების დროს ტერმინალებსა და საზღვაო საპორტო ტერმინალებში დატვირთვა გადმოტვირთვის დროს ეს იძლევა გაცილებით დიდი მოცულობის მშრალი ტვირთის სწრაფად და ხელმისაწვდომად ტრანსპორტირების საშუალებას. დატვირთვა იუნიტრანსის ლენტურ კონვეიერებზე ხორციელდება სპეციალური ტერმინალებიდან გადმოტვირთვა ლენტის დახრით ვერტიკალურ სიბრტყეზე. ის მუშაობს მთელი წლის განმავლობაში. ესეთი უნიკალური საშუალება, რომელიც ანტოლინსკის გამოგონება არის. კრეისერული სიჩქარე შეუძლია განახორციელოს აი ამ ტრასამ. ეფექტურობა არის ძალიან მაღალი, 100 მილიონი წელი შეიძლება. ესე იგი აბსოლუტურად უცვეთია. 36 კმ/სთ-ამდე ახორციელებს, ტრასის მაქსიმალური გრძივი დახრა 15%-ამდე, სპეციალური შესრულების დროს 45%-ამდე. ასეთი შეიძლება იყოს, თუცა არის სპეციალურად გაკეთებული. კი ბატონო. საზღვაო პორტი. ეს პორტიც შედის ამ ინფრასტრუქტურულ პროექტში, აი ეს პორტი. პირდაპირ წყალშია, ხედავთ? ესე იგი, გადაზიდვების სისტემის გამოყენების ძირითადი უპირატესობები საზღვაო პორტში ხდება. აი, ზუსტად საზღვაო პორტში. ხმელეთზე კი არ არის ეს პორტები, არამედ აი ასეთი პორტები არის. შრალი თხევადი და მსხვილგაბარიტიანი ტვირთის მიწოდება ნაპირიდან 5-10 კმ-სა და მეტ მანძილზე. აი ეს პორტი, აი აქ რაც არის ხა ზღვაზე შექმნილი, ეს არის წყალზე შექმნილი პორტი. და ახედა შეიძლება ეს გადაზიდვა მოხდეს. აქ უნდა მოდიოდეს ეს ტრასა შუა წყალში. და მიწაზე არ უნდა იყოს ამ ტვირთებისთვის სამხედრო ტერიტორია დათმობილი. სხვილი გემების ნაპირთან ნივმა არ მოითხოს ნავმისადგომის კედლების აგებას, სიღრმის გაფართოების სამუშაოებს ან ნაპირის გამაგრებას. არ არის საჭირო. შესაძლებელია ტვირთის მიწოდება საზღვაო პორტში, რომელიც 25 მეტრის სიღრმეზეა განთავსებული. საპორტო ინფრასტრუქტურა და იუნიტის ტექნოლოგიის სატრანსპორტო სისტემა ქმნის ტვირთის მიწოდების ერთიან ლოჯისტიკურ კომპლექსს. ტრანსპორტირებაში იგულისხმება ტვირთის მოწოდება, მიწოდება სამთო მოპოვებითი საწარმოდან ბალკერის ტრიუმში, შუალედური დასაწყობების გარეშე. მოკლედ, პროფესიონალებისათვის ისეთი ენერგია არის მეგობრებო ეს ტექნოლოგიები ახსნილი, რომ პროფესიონალებისათვის აბსოლუტურად გასაგები უნდა იყოს, რომ მათ გაუჩნდეთ სურვილი ამის მშენებლობის და ასეც არის ფაქტიურად, ხო? ესეც მეორე მოდელი და შემდეგი არის ხაზოვანი ქალაქები ბუნებასთან შერწყმა. აი ნახეთ, ხაზოვანი ქალაქებიც ჩვენ გვაქვს კიდევ სხვა სურათი, რომელიც ასახავს მიწის ზედა ხაზოვან ქალაქებს. ეს არის წყალში არსებულ ხაზოვან ქალაქებს ელაპარაკი, ესე იგი ყველაფერი წყალში. ტრასები ხელს უწყობს ხაზოვანი ქალაქების კლასტერული ტიპის ქალაქური დასახლებების შექმნას, რომლებიც ჰარმონიულად ერწყმის ბუნებრივ გარემოს. აქეთ როგორ არის შექმნილი ესენი და როგორი ტრანსპორტით გადაადგილდებიან, ხო? ძალიან საინტერესო სურათია.
უნდა გითხრათ, იმნისკის სტრიქტ ტექნოლოგიის ხაზოვანი ქალაქების აშენება შესაძლებელია მთებში, უდაბურ და ჭაობებულ ადგილას, მათ შორის რთული რელიეფის მქონე ტერიტორიებზე, ასევე ზღვის სივრცეში, ზღვის შელფზე. ხაზოვანი ქალაქების აშენების დროს არ იქნება საჭირო ტყეების გაჩეხვა, საავტომობილო და სარკინიგზო ტრასების გაყვანა და მსგავსი გზებით ბიოგეოცენოზის დარღვევა მშენებლობის ტერიტორიებზე და ასე შემდეგ. იდეალური ვერსია, მეგობრებო, აი ნამდვილად ბოლო საუკუნისა და მომავალი საუკუნისათვის, რასაც იუნესკო ჩაუყარა საფუძველი და ძალიან საინტერესო გახადა ყველასთვის, ასე ვთქვათ, ეს სფერო. ძირითადი ტექნოლოგიური ელემენტები, რაზე არის დაყრდნობილი მთელი ეს სატრანსპორტო სისტემები, სად არის ეს გარანტიები და ეს რა სიმყარეზეა ლაპარაკი, სწორედ ახლა ვილაპარაკებთ ამაზე. ესე იგი, ტექნოლოგიური საფუძველი ინოვაციური სიმებიანი რელსია. სიმებიანი რელსი, ან რელსის სიმი, ეს არის ჩვეულებრივი სიგრძეში დაუნაწევრებელი ფოლადის რკინაბეტონის ან ფოლად რკინაბეტონის ძელი ან ფერმა, რომელიც აღჭურულია რელსის თავაკით და დამატებით გაძლიერებულად არ მიღებულია წინასწარ დაჭიმული სიმები. სიმებიან რელს ახასიათებს მოქნელი ძაფის თვისებები. დიდ მალში საყრდენ შორის და მყარი ძელის თვისებები. მცირე მალში რელსური ელექტრომობილის ზორბის ზემო და საყრდენ თავზე. ესე იგი, თუ ჩვენ ახლა აი ამ დეტალებს გავყვებით, მგონი არ იქნება საჭირო, თავარია დავინახოთ აი ეს, ნახევრად მყარი სიმებიანი რელსის ვარიანტი დავინახოთ და რას ნიშნავს ეს, სად არის აი ეს გამძლეობის გარანტიები და კრიტერიუმები. რელსის ფოლადის თავაკი, სიმი, დაჭიმვის წინასწარი დაძაბული ფოლადის მართულების კონა, აი ეს არის მართულების კონა, შემსების სპეციალური ბეტონი, აი ეს ის არის და რელსის კორპუსი, ეს არის მთლიანად კორპუსი. და არის შედარებისათვის პნევმატური მანქანის გამოყენების შემთხვევაში, აქ წერია რაღაცა პროცენტულობა შედარების შემთხვევაში, ვისაც აინტერესებს. შემდეგი, აქეთ რელსების სახეობები რამდენია. მყარი რელსი, არსებობს ასეთი მყარი რელსი, ამაში გამოიყენება საგზაო სტრუქტურის შესაბამისი კონსტრუქციები. აი იქ როგორია, იქ ხო იყო ნათქვამი ორ რელსიანი, ოთხ რელსიანი, ნახეთ როგორ არის გატარებული. ესენი არის უძლიერესი მეთოდით გაკეთებული, სწორედ ამაში არის გარანტიები უსაფრთხოების, მეგობრებო. თუ დავაკვირდები ახლა გაზიდვის სუნარიანობა ნიშნავს, გაზიდვის სუნარიანობა მოსახლეობის, მგზავრების გადაზიდვის უნარიანობა, გამტარუნარიანობა, როგორი შეიძლება იყოს, ხო? გაზიდვის უნარიანობა, ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების გაზიდვის უნარიანობა რა არის? უსაფრთხო დროის ინტერვალში სატრანსპორტო საშუალებებს შორის შეადგენს 2 წამს. პრაქტიკულად 35 წამი, აღნიშნული მოთხოვნები არის 2 წამი, რეკომენდებულია ამერიკული ორგანიზაციის მიერ. ასეთი სტანდარტი ყოფილა სპეციალური. სამგზავრო გადაყვანის მაქსიმალური მოცულობა 30 ადამიანი. 30 ადამიანი თუ 30,000 არა, ხო? ამ გაჩნია რა პერიოდში, ხო? იქეთ და აქეთ. მატარებლის არის, რომელიც შედგება 7-25 ადგილიანი უნიბუსისაგან, ხო? 7-25 ადგილიანი უნიბუსისგან. და რა პერიოდში უნდა გაატაროს, ძალიან სწრაფად გაატაროს მგზავრებს, ხო? კი ბატონო, როგორი ლამაზია, რომ შეხედა. ეხლა სავალი ნაწილის მოწყობილობა, თვითონ იუნიბუსის რა ტექნოლოგია გააჩნია, ისეთი, რომელშიც არის ამდენი უსაფრთხოების გარანტიები. აი ეს არის ძირითადი რელსზე რაც ეკიდება, ეს ნაწილი, რელსიდან გადასვლის საწინააღმდეგო სისტემა, საკიდარის ზამბარები, ძრავის ინვენტორი. აი ეს ძირითადი, რითიც არის იგი ასეთი გარანტიები ცნობილი, მეგობრებო, ხო? შემდეგ კომპლექსით მართვის ინტელექტუალური სისტემა. აი წერია ესეთი სისტემა. სატრანსპორტო კომპლექსით მართვის ინტელექტუალური სისტემა. ეს არის კარგად ნაცნობი და შემოწმებული ეფექტური ტექნოლოგიების დაბალანსებული შერწყმა და მოწინავე თანამედროვე მეთოდები, რომლებიც დაკავშირებულია ნეირონულ ქსელებთან, ციფრულ ინტელექტთან,
მოცულობით მონაცემთან და ბლოკჩეინთან. ამდენ რაღაცაა, ხო? ეს არის ультра თანამედროვე მახასიათებლები, რაც ახასიათებს ჩვენ სატრანსპორტო სისტემებს, მართვის ინტელექტუალური სისტემები, მართვის საბორტო ინტელექტუალური სისტემა, უსაფრთხოების კავშირგაბმულობის სისტემები. ესენი ყველაფერი არის მახასიათებლები სატრანსპორტო სისტემის უსაფრთხოება, სულ უსაფრთხოებაზე ვლაპარაკობ და რა არის ეს უსაფრთხოება საინტერესოა, ხო? რა უსაფრთხოებაზე ვლაპარაკი? ჩვეულებრივი ტრანსპორტის ტექნოლოგიური მახასიათებელი იწვევს გარემო პირობების დარღვევას. ირღვევა ღია და გრუნტის წყლების მოძრაობა, ფრინველთა და ცხოველთა ბინადრობის ბუნებრივი გარემო და მიგრაციის გზები ირღვევა. მიწის ბევრი ჰექტარი აღარ არის სამეურნეო სარგებლობაში. ხმაური ვიბრაცია, ელექტრომაგნიტური ემისია, ჰაერისა და ჰიდროსფეროს დაბინძურება იწვევს მოსახლეობაში დაავადებების ზრდას, რასაც დღეს იგემებს უკვე მთელი მსოფლიო, სარკინიგზო კატასტროფებისა და ავარიების ნავთობსადენებზე თან ახლავს გარემოში დიდი რაოდენობით ქიმიური პროდუქტების გამოყოფა. სტატისტიკის მიხედვით ავარიებში ყოველწლიურად იღუპება დაახლოებით 1,000,000 ადამიანი, კიდევ უფრო მეტი ინვალიდად რჩება. ძვირადღირებული და ტრადიციული სატრანსპორტო ინფრასტრუქტურების მშენებლობა და ექსპლუატაცია მოითხოვს მნიშვნელოვნად დიდ ფინანსურ და ბუნებრივ რესურსებს. და რაც მთავარია, კიდევ დროს მეგობრებო, წლები რომ უნდაბიან, წლები რაღაცის გაკეთებას და აშენებას. ყველაზე უსაფრთხო სატრანსპორტო სისტემა, ეს არის სწორედ აი ეს. ათვალისწინებულია ზომები უბედური შემთხვევების თავი არასაცილებლად, დეტალურად არის აღწერილი სახელმძღვანელოში ექსპლუატაციის შესახებ, ასევე ტექნიკურ და საპროექტო დოკუმენტაციაშიც არის დეტალურად. რესურსიმებიანი ესტაკადის პროექტირება მიმდინარეობს კონსტრუქციის საიმედოობის ძირითადად პრინციპების საფუძველზე. კონსტრუქციების საიმედოობის ზოგადი პრინციპებით. მოკლედ, მეგობრებო, ჩვენ ძალიან ბევრ რამეზე ვილაპარაკეთ, ეს დაგვრჩებთ ინფორმაცია, შეიძლება იყოს კიდე მეტად ჩაუღრმავდეთ და კიდევ მეტად გავიცნოთ. და აი ესეთი საინტერესო ნახეთ, როგორი ეკოლოგიური სახლებია, ეკოსახლები, რომელიც ბადალი აყავს და არსად არ არის ამის მსგავსიც კიდე, დაიწყება ამის მშენებლობებიც, მეგობრებო. და ესეთ საინტერესო, ასე ვთქვათ, გარემოში მოგვიწევს ცხოვრებაც, რეალიზაცია ჩვენი, და ვფიქრობ, რომ ეს უახლოესი პერიოდის გეგმები არის ანატოლი იუნიცკის, რომელსაც ზუსტად ამბობს თვითონ და რეალურადაც ასეა და ჩვენ გვინდა, რომ ასე იყოს, რომ ეს ყველაფერი მის სიცოცხლეში უნდა მოხდეს. ასე რომ დღეს, მეგობრებო, ასე დავასრულოთ ჩვენი პრეზენტაცია, ხო? ასე დავასრულოთ. შემდეგ შეხვედრაზე ჩვენ გავილით გომუსის პრეზენტაციას. ორი დღის წინ იყო ანატოლი იუნიცკის გომუსის პრეზენტაცია და ამიტომ ეს აქტიურად დღეს მე არ ჩავატარე. კიდევ ერთ ხელს შევხვდებით მიროპოლისი და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა იმ ღონისძიებებზე, რომელსაც ოფიციალურად დაგეგმოთ ზონის პლატფორმაზე. დიდი მადლობა, ვინც ესწრებოდით და მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.